Morigi Paruli Chanateri, Rasat Khadev Chanateri, Figuranti, Darogoria, Politikuri, Shepa Sebek. Idevert Khalmoges Almabit, Etershia Kronika Chvidmedze, Kartuli Otsnebis Centralur Opishchi, Saparlamento Umrulesobis Khdoma Gaimarta, Amtsutebshi Mediastan Kommentars Aketebs, Parlamentis Tamjdomare, Pirdapir Etershir Tavt Shalva Papuashvilis. მოგესალმებით. დღეს ამ შემთხვევაში ბატონი მამუკა დინარაძის ნაცვლად უმრავლესობის ხდომიდან მე ჩავატარე ბრიფინგს, როგორც ვიცით, ბატონი მამუკას დაჭირდა მცირე ჩარევა ოპერაციის სახით და ის რეაბილიტაციას გადის, უსურვეთ კიდევ ერთხელ მალე რეაბილიტაციის გავლას. დღეს შედგა უმრავლესობის ხდომა გაფართოებულ ფორმატში, მათ შორის თბილისის საკრებულოს წევრები ესწრებოდნენ, ვისაუბრეთ თავისთავად მომავალი კვირის განრიგზე და დღის წესრიგზე, ასევე მიმდინარე საკითხებზე და რა თქმა უნდა თავად კანონ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც მომავალ კვირას მესამე მოსმენით განიხილება. ასე რომ ეს იყო ჩვენი ძირითადი საუბრის საკითხები. უპირველესად ორი საკითხია მნიშვნელოვანი. ჩვენ რასაც ვაკვირდებით ბოლო კვირების განმავლობაში არის ის, რომ არის დაბლოკილი მსჯელობა და დისკუსია, არის ტრაფარეტებით გადაფარვა საკითხისა და რომელშიც სამწუხაროდ უცხოელი აქტორებიც არიან ჩართული, იმ ხრივ რომ ნაცვლად იმის არის იყოს საღი დისკუსია საკითხთან დაკავშირებით, რამდენიმე კვირა არის ჯიუტი მცდელობა, რომ არ შევიდეს ვინმე დისკუსიაში და მიეკეროს კლიშეები ამა თუ იმ ინიციატივას. საბედნიეროდ საზოგადოება ამას ძალიან კარგად ხედავს და ძალიან კარგად ერკვევა საკითხებში. მეორე განზომილება არის, რომ ხდება ასე წარმოჩენა, რომ თითქოს არის ახალგაზრდების ჯგუფი, რომელიც განსაკუთრებულად შინაარსობრივად თუ ემოციურად ეკითხება ამ საკითხს. სიამბლეში ჩვენ თუ დავაკვირდებით ასე ვთქვათ გარკვეულ სტრუქტურას იმ პროტესტისა, რომელიც არის, ჩვენ ვნახავთ უპირველეს ყოვლისა რამდენიმე აქტივისტების ჯგუფს და ესეც ცალკე ტერმინია კიდე გამოგონებული აქტივისტებისა, თითქოსაც იმისთვის, რომ დააბნიონ საზოგადოება, რომ თითქოს ამ აქტივისტების ჯგუფს არ აქვს პარტიული კუთვნილება და ამიტომ მედიებს მოგიწოდებთ, რომ ამ ჯგუფებს, რომლებიც არიან ლიდერები და ორგანიზატორები, მათ შორის ძალადობრივი აქტივობებისა, ჯიუტი, დაფიონი, სხვა ეს ჯგუფები, კითხოთ რა არის მათი პოლიტიკური არჩევანი. იმიტომ რომ სინამდვილეს შესაძლოა პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც თითქოს დისტანცირებულები არიან პარტიებიდან, მაგრამ აქვთ პირდაპირი პარტიული დავალებები. ამიტომ ამ წერილის მიზანი მე როგორც გავიგე და დანარჩენი თქვენ შეგექნება შესაძლებლობა პრემიერ-მინისტრ დღეს საღამოს, ვინც იქნება წარმოდგენილი მასთან ინტერვიუზე ვკითხოთ, არის ის, რომ მიმართონ ახალგაზრდებს, რომ საკითხებს არ უნდა შეხედონ მხოლოდ ემოციებით, მნიშვნელოვანია შინაარსი. და მე მგონი კარგად იყო გაშლილი მათ შორის რა საკითხი. ჩვენ ემოციებს ვუყოფილიყავით აყოლილი. ასეთივე მიტინგები ტარდებოდა 2020 წლის არჩევნების შემდეგ, როდესაც თითქოს არჩევნები გაყავდაო, ამბობდნენ და თქვენ მაშინ გახსოვთ, ხელისუფლება ფაქტობრივად მარტო დარჩა. NGO-ებმა არჩიეს სიჩუმე, ისინი ვინც არ იყვნენ ჩართული პარალელური დათვის შედეგების გაყალბებაში, არჩიეს სიჩუმე, მათ შორის მეც პირადად ჰქონდა მაშინ შეხვედრები NGO-ებთან და არ ჩაერიენ საერთოდ ამ საკითხში. შემდეგ აღმოჩნდა, რომ ყველამ ყველაფერი კარგად იცოდა, მათ შორის დონორიც იყო ამ საკითხში ჩართული პარალელური დათვლის ყალბის შედეგების გავრცელებაში, მაგრამ სამწუხაროდ ნახეთ ის მაშინ ეტაპი ერთვიანი მღელვარებისა, რომელიც ზუსტად იმით, რომ ჩვენ ჯიუტად შინაარსზე ვიყავით კონცენტრირებული, გადავტეხეთ. ასე იყო 2022 წლის თებერვალში, თებერვლის ბოლოს, როდესაც რუსეთმა დაიწყო აგრესიული ომი, მაშინაც ზუსტად ასე ემოციებზე გამოიყვანეს გარკვეული ჯგუფის საზოგადოებისა. როდესაც არ მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი, მაშინაც ასე ემოციებზე და ყოველ ჯერზე დადასტურდა, რომ ხელისუფლება და საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა იყო სწორ შინაარსობრივ გზაზე და დადასტურდა ყოველ ჯერზე, რომ ხელისუფლება და მოსახლეობის უმრავლესობა იყო მართალი და უმცირესობა, რომელიც მაშინ ემოციურ აქციებს ატარებდა, გაუშვით ქართველი მებრძოლები უკრაინაში სახელმწიფო თვითფრინავით, გადადგეს მთავრობა და NGO-ებმა დააკომპლექტო მთავრობა, გაყალბდა არჩევნები, ყველა ეს სლოგანები და ლოზუნგები ხო კვლავ ჩაგვესმის ყურში, რაც მაშინ ზუსტად ასეთი ტიპის აქციებიდან ისმოდა. აღმოჩნდა, რომ ყველა ამ შემთხვევაში იყო მცდარი
ის ემოციური მოსაზრებები, რომელიც მაშინ იყო, არადა საჭირო იყო 5 წუთი დაფიქრება მხოლოდ ჩინარში, რას ნიშნავდა სამხედროების გაგზავნა სახელმწიფოს თვითფრინავით, რას ნიშნავდა პირდაპირ ომში შესვლას რუსეთთან. Საჭირო იყო 5 წუთი დაფიქრება იმაზე, რას ნიშნავს, როდესაც უცხოური დაფინანსებით მოქმედი NGO ითხოვს, რომ მთავრობა მან დააკომპლექტოს, საერთოდ რა მოვლენასთან გვაქვს საქმე და რა ჩარევასთან გვაქვს საქმე შიდა საქმეებში, 5 წუთი დაფიქრება ხანდახან საჭირო ხოლმე. ამიტომ მთავარი გზავნილი ამ წერილის არის, რომ დავფიქრდეთ, შევიდეთ ჩინაში, ეს არის მთავარი და არა და იმიტომ ადვილი არის, რომ ვიღაცები ემოციებს ააყოლონ და ეს არაერთხელ გამოსვლია სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა საზოგადოებაში, სწორედ ესე ახალგაზრდულ ენერგიას და ემოციას იყენებენ ხოლმე ისინი, ვინც უკან რიგებში არიან. დააკვირდით თუნდაც ამ აქციებს, ის პოლიტიკოსები არჩანან ხოლმე, სხვა შორის თქვენს ტელეეკრანზეც ხშირად არჩანან, მაგრამ იქ არიან ყოველთვის ტროტუარებზე, გვერდზე, უკანა რიგებში ყოველთვის იქ არიან, ისინი არიან, ვინც იძლევიან მითითებებს და ბრძანებებს იმისთვის, რომ წინ წაწიონ ახალგაზრდა ენერგიით სავსე ადამიანები და თავად შემდეგ აამღროვინონ მათ წყალი და ამ აამღროვულ წყალში ისარგებლონ. კითხო პარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით, ეს ორიგი ჩანაწერი გავცოდა და აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი ამბობს, რომ აგროვებს ყველა ფერზე სამყველფალს, ამ მიზანი არის რევოლუცია, ამ შემთხვევაში რას ნიშნავს ეს დასტურია ჩანაწერი? დასტურია იმისი, რაც ასე ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ და რაც მზადდებოდა სხვადასხვა ტრენინგებით, ხომ? ესეც ხომ ვიღაცას სასტაციო იუმორი ეგონა და არ სერიოზულად არ უყურებდა, როცა ჩვენ ვსაუბრობდით აკერმანის ტრენინგებზე. ხო, პირდაპირ სიტყვა სიტყვით სრულდება ახლა. აი ეს რაც იმ წიგნებში და ტრენინგების მასალებში აი, ხო, სიტყვა სიტყვით ვიზუალი ვიზუალზე იდება პირდაპირ. ხა ამაზე მეტი წყადი დასტური თუ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, ამაზე მეტი მაგალითი ხომ რთულია რომ მოიყვანო ადამიანმა. ამიტომ ესეც დასტურია ამ ყველაფრის, რომ რასაც ნაციონალური მოძრაობა რასაც აკეთებს, არ აქვს ხალხის მხარდაჭერა, არის პოლიტიკური უმცირესობა და ცდილობს დემოკრატიული მეთოდებიდან გვერდის ავლით მოიპოვოს ძალაუფლება ძალადობით და წყლისამღვრევით. არჩევნები არის რამდენიმე თვეში. თუ კი ვინმეს მართლა გონია, რომ აქვს ხალხის მხარდაჭერა, 26 ოქტომბერს გამოვიდეს და ხალხი გასცემს კიდე ერთხელ პასუხს მეცხრეჯერ უკვე არჩევნებზე, თუ რას ფიქრობს მასზე საზოგადოება. ამიტომ თავისთავად ეს არის ჩვენ რასაც ვაკვირდებით ეს დღეები, თავდასხმა პარლამენტზე გახსოვთ ძალადობრივი თავდასხმა, ყოველი აქცია თითქმის ძალადობაში გადაიზარდა და სხვათა შორის ხაზი მინდა გაუსვა ყოველ ჯერზე ეს იყვნენ NGO-ების წარმომადგენლები, რომლებიც მშვიდობიან მისულ მოქალაქეებს ამ მშვიდობიან აქციას აქცევდნენ ძალადობრივად იმით, რომ მოუწოდებდნენ, რომ მომხდარიყო ასე ვთქვათ პარლამენტის შენობის პიკეტირება და მისი ბლოკირება, რაც აკრძალულია კანონით, და ამ ბლოკირების დროს შესულიყვნენ პირდაპირ კონტაქტში პოლიციასთან და რასაც შემდეგ მოყვებოდა ხოლმე ძალადობრივი ქმედებები აქციის მონაწილეების. ამიტომ აქაც ჯერ ვერ ვნახე მე ვერცერთი განცხადება დიპლომატიური წარმომადგენლობის თუ დონორებისა, რომლის დაფინანსებითაც მოქმედებენ ის NGO-ების სცენაზე, რომ დგანან და მოუწოდებენ აქციას, რომ გავიდნენ ვიწრო ქუჩებში, თქვათ კანცელარიასთან, ან ბლოკირება მოახდინონ პარლამენტის, რაც თავისთავად უკვე დარღვევაა კანონის და პლუს ერთადერთი მიზანი აქვს ხოლმე ასეთ მოწოდებას, რომ გააკეთონ ინსპირირება ძალადობის და შემდეგ ხედავთ შედეგები რაც იყო. დაზიანდა 8 პოლიციელი, ერთ დასჭირდა 8 პოლიციელის ჰოსპიტალიზება იყო საჭირო და ეს დაჭირდა ოპერაცია და დღემდე არც ერთი დონორის ბოდიში ან მოწოდება საკუთარი NGO-ს მიმართ მე არ მომისმენია და არც ერთი საალჩოსი, რომლის დაფინანსებული NGO-ებიც მოუწოდებენ ისეთი ქმედებებისკენ, რაც იწვევს ძალადობას. და რამდენიმე თემაზე ახლა მე მაქვს კითხობოთ, ამ ერთ თემაზე რამდენიმეს დაგისვამ, გავაერთიანებ და მოკლე-მოკლე ყველას უყვარდეთ. აი თავიდანვე დაიწყეთ, რომ აქტივისტებს მოგვიწოდეთ ადამიანებს, რომლებიც გამოდიან ქუჩაში, თუ ასე შემდეგ. აი გადავარქვათ იმ ადამიანებს, რომლებიც ყოველდღე ქუჩაში სადაბაზოებთან ადამიანებს ცემენ, თქვენ რას დააქვემდით მათ? ქრენი პასუხისმგებლობა რა არის ამ ძალადობის გამო? ასევე მაინტერესებს აკერმანზე საუბრობთ და ეს ადამიანი არის გარდაცვლილი, ამიტომ მაინტერესებს თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ დღეს მან
რჩევა, როგორ უნდა მისცეს ქვეყნის შიგნით ადამიანებს, როგორ მოახდინონ რევოლუცია და ვიზუალი იდებაო, რაც ამბობთ, ხედავთ. ვიზუალი არის ეს, რომ ადამიანებს სადაბაზოთან სცენი და მათი ბრალია, ანუ ეს ვიზუალი. რა შეეხება ძალადობას, ზუსტად ამაზე ვსაუბრობდი, როდესაც რამდენიმე დღის წინ ბრიფინგი მქონდა აქ, როდესაც პარტიის პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილება გაგაცანით, რომ ქართული ოცნება მისი პარტიული დანაყოფის შესაბამისად იმუშავებს იმისთვის, რომ მოხდეს მხილება მოძალადეებისა ყველას. და ამიტომაც მაშინაც თქვი იმას ზუსტად, რომ ძალადობა, კი, რა თქმა უნდა. და ამ სწორედ ეს თქვი მაშინ, რომ პრობლემა იმაში კი არ არის, რომ მაშინ იყო ტალღა პირდაპირ ძალადობისა პოლიტიკოსების მიმართ, უმრავლესობის წარმომადგენლების მიმართ და არ მახსოვს მე არავის აღშფოთება, მაშინ როდესაც პარლამენტის წევრების პლაკატები დადო ყველა NGO-მ, აი საელჩოები რო აფინანსებენ ის დიდი NGO-ები და 83 და შემდეგ ეპიტეტები და ესაც მოყვებოდა ხოლმე პირდაპირ ჩვეულებრივად თავიანთ ოფიციალურ სოციალურ ქსელის ანგარიშებში, როდესაც პოლიტიკოსების ტელეფონის ნომრები ქვეყნდებოდა და კითხეთ პარლამენტში გაქვთ ურთიერთობა პარლამენტის წევრებთან, რა სახის მუქარა მიდიოდა მათზე და მათი ოჯახის წევრებზე და დღემდე მიდის და არ მახსოვს აღშფოთება ბევრის ამასთან დაკავშირებით. ზუსტად კი თავისთავად. კი, პასუხობ. ვიცი, ყველაფერს. პასუხობ. გასაგები. პასუხობ. ხო და აი ზუსტად მაშინ. კი, ბატონო. ზუსტად მამას ვამბობდი მე, რომ ძალადობა იმიტომაც არის სახიფათო და ასე რომ უყურებდნენ ზედაპირულად, რომ და ზოგი ხარობდა, თქვენ გახსოვთ მამუკა მდინარაძის, როდესაც ალიკო ელისაშვილი თავს დაესხა, ის გარეთ რომ გამოვიდა, ჟურნალისტები ეხვეოდნენ მას და მადლობას უხდნენ. ჟურნალისტები, ნახეთ ვინც უხდა პუბლიკას ჟურნალისტი, რომელიც მას გადაეხვია და მადლობები უხა და ამასთან დაკავშირებით, და გვახსოვს მაშინ რა რეაქციები იყო ამასთან დაკავშირებით. ძალადობა, რომელიც არათუ ფარულად გაუგებრად, არ ვიცით ვინ იყო პირდაპირ ეთერში საქართველოს პარლამენტის შენობაში, მოხდა ძალადობრივი თავდასხმა პარლამენტის წევრზე და ხარობდა ნახევარი ოპოზიცია. არა, აიყურეთ. ამიტომ მიყევით ლოგიკას, პასუხობთ. იმიტომ რომ ზუსტად ამაზე ვსაუბრობდი, როდესაც რამდენიმე დღის წინ ბრიფინგი როცა ჩავატარე, რომ ძალადობა იწვევს ძალადობას. ეს არის სპირალი, რომელშიც შეყავს ნაციონალურ მოძრაობას საზოგადოება მთლიანად. იმიტომ რომ ძალადობას და რა? Да, კი ბატონო. მიიჩნევა, რომ ეს იყო პროვოკაცია, თქვენ ფიქრობთ, რომ გასაგებია? პასუხობ. კარგით, ნუ მაცადეთ ხოლმე. მაცადეთ, პასუხობ, გავიგეთ. აი თქვენ რასაც ამბობთ ზუსტად ეს არის ძალადობის წახალისება და გამართლება. იცით რატომ? გამოდის ესე იგი საქართველოს პარლამენტის კანონპროექტის განხილვა შეიძლება გახდეს ვინმესთვის ლეგიტიმური საფუძველი, რომ იძალადოს სხვაზე. შარშენაც ხოლმეს ამას ამბობდნენ და 2019 წლის 20 ივნისს ამას ამბობდნენ, რომ მათ ქონდათ უფლება ეძალადათ პოლიციაზე და წელსაც ამას ამბობდნენ, ქონდათ უფლება ეძალადათ პოლიციაზე, ესოლათ ბოთლები, ესოლათ მოლოტოვის კოქტეილი, იმიტომ რომ მიზანი ქონდათ დიადი. აი ეს არის ის ბოლშევიკური აზროვნება, როდესაც მიზანი ამართლებს საშუალებას. და სამწუხაროდ თქვენო დაახლოებით იგივე პათოსი თქვით რომ მიზანი თითქოს არის რაღაცა დიადი და საშუალება, ანუ ძალადობა გამართლებული არის, იმიტომ რომ მიზანი არის დიადი. აი ამ და აქედან გამომდინარე მიყურეთ, პასუხობ. ხო, სამი კითხვა დამისვით. უყურეთ ხო, მისმინეთ. შეგიძლიათ აქ დადგეთ და თქვენ ჩატოთ ბრიფინგი. თუ ადაკ პასუხობთ. მოკლედ, ამიტომაც არის, რომ ძალადობის სპირალში შესვლა, რაც მოხდა იმით, რომ მათ შორის დაიწყო იმით, რომ მოხდა პარლამენტის შენობაზე თავდასხმა, და მე მეორე დღეს თქვი კიდევა, ცოტა ხანი ველოდე, სამწუხაროდ ერთ-ერთი საელჩოს უცხოელი აქტორის განცხადება ვერ ვნახე, რომელიც დაგმოვდა იმ ძალადობას, რომელიც მოხდა საქართველოს პარლამენტის შენობაზე თავდასხმის სახით და პოლიციელების დაზიანების სახით, რაც იყო ძალადობრივი აქცია. და პირიქით, ნახეთ რომ ეს შეერაცხული იქნა როგორც მშვიდობიანი აქცია, ისევე როგორც ეს მოხდა 2019 წლის 20 ივნისთან დაკავშირებით, ისევე როგორც ეს მოხდა შარშან მარტის აქციების დროს, როდესაც ძალადობა ყოველ ჯერზე
ფორმდება როგორც შვიდობიანი აქცია და ზუსტად ეს ახალისებს საბოლოო ჯამში მოძალადებს. ხო ხედავენ რომ ეს როლა მოლოტოვის კოქტეილი შეიწყალა პრეზიდენტმა თქვენ რომ შვიდობიანი არის გმირად გამოაცხადეს ის ვინც პოლიციას წვავდა. რა თქმა უნდა მეორე გვერდში როდგას ისიც ახალისებულია შემდეგ ამოს თურმე გმირობა ყოფილა პოლიციისთვის ქვის როლა თურმე თუკი მიზანს ვიტყვი რომ არის დიადი და მაღალი შემიძლია ადამიანზე ვიძალადო მას დავემუქრო მას სხვადასხვა ზომები გამო რაც შეეხება ძალადობას ზუსტად ამას ვამოვდით ეს არის სპირალი რომელშიც შეყავს ამ აქციის ორგანიზატორებს საზოგადოება და ეს არის შედეგი ამ სპირალისა ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის რა თქმა უნდა ყველა ამ საკითხის ჩაყოლა და გამოძიება ყველანაირი ძალადობა არის მიუღებელი და პირველი რასაც აკეთებს ხელისუფლება არის სწორედ რომ ძალადობას ერთი რომ სიტყვი რადგმობს და მეორე რა თქმა უნდა შეიძლება საკითხის სამინისტრო სათანადო რეაგირება აქვს და აქვე შეგახსენებთ კიდე ერთხელ პოზიტივის ჟურნალისტთან დაკავშირებით ვინაიდან ეს არა ვიტყვი მაცადეთ ახ თქვენ არ გეკითხებით განცხადებას ვაკეთებ პოზიტივის ჟურნალისტთან დაკავშირებით ვინაიდან ეს კადრები იყო ფართოდ გავრცელებული თორემ იმედი ჟურნალისტებს ასევე თავდასხმა სხვა მაგრამ ერთ-ერთი საჩვენებელი რა იყო პირდაპირ თავდასხმა ფსიქოლოგიური ზეწოლა რაღა მუქარა ქალი ჟურნალისტის მიმართ რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციების ლიდერები ეგრეთ წოდებული აქტივისტები საზოგადოების კულტურის სფეროს წარმოადგენენ აზიარებდნენ დებდნენ იწონებდნენ იცინოდნენ ამაზე და ჰქონდათ ხარხარი და ჟრიამული როდესაც ახალგაზრდა ჟურნალისტს ნახე თქვენ და თქვენ თვითონაც სამბობთ რომ გმობთ იმიტომ რა თქმა უნდა მიუღებელია ამიტომ არის რომ მნიშვნელოვანი არის რომ ის ვინც აი ამ სიძულვის აღვივებს და ესე წვეთ ამ სიძულვის აღვივებს და როდესაც ჩუმად ხართ გულისხმობ აქ როგორც უცხოელ აქტორებს განსაკუთრებით რომლებიც ძალადობრივ თავდასხმას პარლამენტში შემდეგ ნაცვლავენ როგორც შვიდობიან აქციას და მეგრე უკვირთ რომ დაკავებები რო ხდება შემდეგ ადამიანების რომლებიც ამ ძალადობაში არიან ჩართულები თუ შეიძლება გკითხოთ შინაგან საქმეთა სამინისტრო რეაგირებას ახდენსო და ბოლომდე ჩაყვება ყოველს საქმეთო რაღაც ასე კი აი ახლა თუ შეგიძლიათ პარლამენტის თავმჯდომარემ მიმართოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ გამოყო სპეციალური ჯგუფი რომელიც ტემპერპირველის შენობასთან ჩასაფრების ფაქტს გამოიძიებს ან მიხედავს ან რამე რეაგირებას მოახდენს. გუშინ გვიან ღამით ჩვენ დავურეკეთ რამდენჯერმე ასთორმეც ერთი საპატრულო პოლიციაც კი ამინდა ტემპერპირველის შენობასთან და რას გვეუბნებით ამით რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეაგირება ამაზე იყო სათანადო. ჩასაფრებას უწყობენ უცნობი ადამიანები ან ჩვენ ან ჩვენს თანამშრომლებს ან სტუმრებს რომლებიც ტელევიზიაში არიან. პოსტებზე ხომ საუბრობთ? ტემპერპირველს უსაფრთხოებიან ბატონო შალვა. უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, მე ვერაფერს ვერ ვიტყვი შინაგან საქმეთა სამინისტროს, ვინაიდან ჩვენ მე გახლავართ საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენელი, შინაგან საქმეთა სამინისტროს არის აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი და არ არის მითითებებზე დამოკიდებული ეს ერთი. შინაგან საქმეთა სამინისტრო, ხა ხედავთ თქვენ აქციების დროს, სანიმუშოდ იქცეოდა, მათ შორის აქციის მონაწილეთა დაცვის ხრივ, ჟურნალისტების დაცვის ხრივ, საუკეთესო სტანდარტებზე მეტად. მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრმა თქვა კიდევაც რომ როდესაც პარლამენტზე იყო ძალადობრივი თავდასხმა აქციის მონაწილეთა მხრიდან მათ ჰქონდათ მათ შორის უკვე იყო მომენტი დამდგარი როდესაც შეეძლოთ გამოიყენებინათ რეზინის ტყვეები და არ გამოიყენა პოლიცია უფრთხილდება ყოველ ჯერზე ამ იმ მდგომარეობას რომ მოქალაქეები ზედმეტად არ დაზიანდნენ ვინაიდან ვიცით რა თუ რა ძალები დგას ამის უკან საერთო ჯამში რომლებიც იყენებენ გარკვეულწილად მარიონეტად აქციის წარმომადგენლებს და მიყავთ ძალადობისკენ. რაც შეეხება ტევე პირველის შემთხვევას, მე არ ვიცი, შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა გაქცეთ ამასთან დაკავშირებით პასუხი. ამ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამასთან, აი რა გითხრათ, აი რა პასუხი უნდა გაქცეთ ამ საკითხზე, აი რა პასუხი. რატომ გაჩვენოთ, რატომ რეკავენ პარლამენტის წევრებთან უცნობი ზარები და ემუქრებიან? რატომ? რატომ ხო და გეკითხები? ხო და რატომ? ხო და აი მაგითომ არის. თქვენ ნახეთ დიტო, თქვენ ნახეთ დიტო სამხარაძეს მიმართ, დიტო სამხარაძეს მიმართ, ბავშვის მიმართ კვლელობის მუქარა როგორ მიწერეს პარლამენტის წევრს. ხო ნახეთ ეს? ხო ნახეთ. ამიტომ არის. მოგეთ შინაგან საქმეთა სამინისტრო. მოგეთ თქვენ კითხო არ გინდათ, გინდათ დებატი და არ შეიძლება. კითხვა დასვით. უყურეთ
ანუ თქვენ ვერ გაიგეთ ეთქვა რა გიპასუხეთ თავშივე. თავშივე გიპასუხეთ, რომ ძალადობას განსხვავებით, მათ შორის თქვენგან და განსხვავებით ოპოზიციისგან, ჩვენ გმობთ ყოველთვის ყველას მიმართ, თორსა არის ძალადობა. ერთი და მეორე, გარდა იმისა, რომ ჩვენ გმობთ, ეს არის საერთო ადამიანის პასუხისგებლობა და ვალდებულება თქვენის და ჩემის ყოველასი. მაგრამ გარდა იმისა, ხელისუფლებას დამატებით ვალდებულება აქვს, რა თქმა უნდა, რომ გამოიძიოს და მოძებნოს დამნაშავეები და ამას თავისთავად ისედაც აკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. არ ვიცი, მოგეთ კიდე ერთხელ, აი ეს არის მთავარი პრობლემა. საფუძველი ჩაუყარეს ძალადობის სპირალს, მათ შორის უცხოური დაფინანსების მქონე არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომელსაც პირდაპირ ზიზღის კამპანია გააჩაღეს ამ კანონთან დაკავშირებით და აი თქვენი კითხვიდან გამომდინარეც ჩანდა, რომ ლეგიტიმაციაც კი ჰქონიათ მიცემული ამ ზიზღის კამპანიისთვის, იმიტომ რომ კანონპროექტი თურმე ვიღაცას არ მოეწონა, რომ ქართველი ხალხის მიერ არჩეული პარლამენტი აინიციებს კანონპროექტს, განიხილავს კანონპროექტს და პოლიტიკურ უმცირესობას არ მოსწონს. და თქვენ მათ შორის ზოგიერთი მედიის წარმომადგენელი აძლევთ ლეგიტიმაციას, რომ ეს იყოს საფუძველი ზიზღის, მუქარის, ძალადობის კამპანიისა. ჩვენ ნახეთ ზიზღი, როდესაც NGO-ები და ოპოზიცია, პარლამენტის წევრებს, რომლებიც ამ კანონპროექტის ინიციატორები და მხარდამჭერები არიან, მოღალატეებად აცხადებდნენ და ოფიციალურ ვებგვერდებზე, რომელიც დაფინანსებულია საელჩოების მხრიდან, დებენ სურათებს და მოღალატეებად აცხადებენ ამ ადამიანს და ჩუმ დუმს ყველა საელჩო და ფულს იხდის საქართველოს პარლამენტის წევრზე ფსიქოლოგიური ზეწოლასა და თავდასხმაში ამაში და არც კი თulis საჭიროს რომ გაემიჯნოს ამ ყველაფერს ყველა ის საელჩო რომელიც მე წუხს ხომ სხვა რაღაცეებზე და რა თქმა უნდა ეს საკითხები რომ ჩაივლის ჩვენ ამ საელჩოებთან გვექნება ამ საკითხებზე საუბარი რას ნიშნავს ესო პარლამენტის წევრზე ზეპირ ფსიქოლოგიურ თავდასხმას და კამპანიას ზიზღისას აფინანსებენ საელჩოები უცხო ქვეყნის მოქალაქეების ფულით. ანუ მხარს უჭერენ ლეგიტიმაციას აძლევენ ზიზღს, ლეგიტიმაციას აძლევენ ძალადობას და ალეკო ელისაშვილის შემთხვევა ამიტომაც გავიხსენე, რომელსაც შემდეგ ტაშით შეხვდნენ, როდესაც ის გარეთ გამოვიდა შენობიდან, ჟურნალისტები შეხვდნენ ტაშით და რომელიც შემდეგ რომ კითხო ასე თქვა ძალიან წუხან სხვა საკითხებზე, აი ამ სპირალს ძალადობისა ჩაუყარა საფუძველი ზუსტად NGO-ების და რადიკალური ოპოზიციის სიმბიოზმა და აი ამ სპირალში არის ახლა ზუსტად საზოგადოება. ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ სპირალიდან გამოვიყვანოთ. და სწორედ მათ შორის დღეს პრემიერ-მინისტრის წერილი ზუსტად ამას ემსახურება, რომ ამ სპირალიდან უნდა გამოვიდეს ეს საზოგადოება, ძალადობის სპირალიდან და ამ სპირალში შეიყვანეს მათ ქართველმა და უცხოელმა აქტორებმა განსაკუთრებით, მათ შეიყვანეს, ვინც აუკრძალეს ქართველ ხალხს ფიქრი და დისკუსია, თქვენს რომ თქვენ არც კი გაბედოთ მუხლებზე ჟელობა, ამას ჩვენ დავარქმევთ პირდაპირ რუსულ კანონს და მორჩა აქ იყვირეთ და ყვირილი ჩაახშეთ ნებისმიერი საღი აზრი, აი მათ შეიყვანეს ზუსტად ამ ძალადობის სპირალში და ჩვენ გამოგყავს ყოველ ჯერზე, აი ამდენი კვირა რაც მიდის, ყოველ ჯერზე ვცდილობ გამოიყვანოთ ამ სპირალიდან, მათ შორის ატყობთ პარლამენტში, როცა არის განხილვები, იმით, რომ მოუწოდებთ, შემოდით შინაარსობრივ დისკუსიაში, გვითხარით შინაარსობრივად რა არგუმენტი გაქვთ საწინააღმდეგო. ამიტომ, ვისაც უნდა რომ აი ეს სპირალი სადაც შეგვიყვანეს ჩვენ NGO-ების და რადიკალი ოპოზიციის წარმომადგენლებმა, ძალადობის სპირალი, რომელიც მათ დაიწყეს და ააგორეს ეს ზვირთი საზოგადოებაში, მათ უნდა, ვისაც უნდა რომ ამ სპირალიდან გამოვიდნენ, უნდა შევიდნენ საღ დისკუსიაში, რომელიც შეეხება კანონპროექტს და არა სლოგანების სროლაში. ხო, რამდენიმე ქვეყნის ძირითადად ეს ბალტის ქვეყნები არის, გერმანია ასევე და პოლონეთი, ჩეხეთი თუ არ ვცდები, პარლამენტის საგარეო ურთიერთობა კომიტეტის თავმჯდომარემა გამოთქვეს სურვილი ვიზიტისა და მათ შორის იყო სურვილი ჩემთან შეხვედრისა. მე მათ უთხარი, რომ არ იყო ეს კარგი დრო ვიზიტისთვის, 13-14 იგულისხმება ორშაბათს სამშაბათი, ვინაიდან იქნება მესამე მოსმენა კანონპროექტის და არ არის მაინცდამაინც კარგი დრო იმისთვის, რომ საგრომრივი საუბარი ქონდეს და უკეთესი იქნებოდა სხვა დროს ამ ასე ვთქვათ ამ განხილვების შემდეგ ყოფილიყო და ამ ზათვართან, რა თქმა უნდა, ნებისმიერი საკითხის განხილვისთვის და ვაფასებ ზოგადად პარლამენტებთან კოლეგიალურ თანამშრომლობას, რა ვინაიდან მათ დაგეგმილი აქვთ, როგორც ხვდები, მაინც აპირებენ ჩამოსვლას, თუმცა ასევე უთხარი მე, რომ გამომდინარე იქიდან, რომ აქციებს წინა შემთხვევებში ჰქონდა ძალადობრივი ხასიათი და ხედავთ, რომ არის
მაჩორის ნენელაო კიდევ უფრო მჟღამდება გეგმები ძალადობრივი ქმედებების აქციის დროს მათი აქ ვიზიტი შესაძლოა მათ რადიკალურმა ოპოზიციამ როგორც წამახალისებელი მიიღოს რადიკალური ქმედებებისთვის და ამიტომაც მათ უთხარი რომ ესეც მიიღო მხედველობაში ვინაიდან ჩვენ ხედავთ რომ რადიკალური ოპოზიციას ეს აქვს ძალადობრივი გეგმები და მათი აქ ყოფნა შეიძლება გამოიყენონ იმისთვის რომ კლავ განახორციელონ თავდასხმა პარლამენტზე და ზოგადად რადიკალური ქმედებები და ძალადობა აქციის დროს. მე ვერ შეხვდები ვინაიდან ორშაბათი სამშაბათი არის მესამე მოსმენით განხილვა საკითხებისა. რა თქმა უნდა ზათვარ ნებისმიერ დროს შეხვდე, თუმცა ეს არ არის კი იქნება შეხვედრა პარლამენტის მხრიდან, რა თქმა უნდა, თუმცა ვფიქრობ რომ უკეთესი იქნებოდა საქმისთვისაც, საგნობრივი განხილვისთვისაც. თუ კი ისინი ამ განხილვების შემდეგ ჩამოვიდნენ მზათვართ ნებისმიერ დისკუსიისთვის, სამწუხაროდ ეს ჩემირჩევა როგორც ჩანს არ გაითვალისწინებს. მე პასუხი ვერ მოკლემ მაქვს იგივე რაც შეანსაკუთრებს სამინისტროს ქონდა. ნახეთ თქვენ რომ გუშინ მოხდა დაკავება და მათ შორის შეანსაკუთრებს სამინისტრომ განაცხადა კიდევაც საფუძველი რა იყო დაკავების იარაღის თუ საბრძოლო მასალის შემდეგ უკანონო შეძენა შენახვის საკითხი, თუმცა ჩვენ ვიცით ასევე რომ სხვა საკითხთან დაკავშირებითაც მიმდინარეობს გამოძიება, ასე რომ შეანსაკუთრებს სამინისტროს ველით რა თქმა უნდა რომ დამატებითი დეტალები ქონდეს ამასთან დაკავშირებით. მათ შორის ჩვენ ნახეთ იყო ესეც ხომ არ ვიცი ხა რა დავარქვა თამათ არ ვიცი ამ საკითხს არ ვიცი მთელი კამპანია აწეული თითქოს ხა იქ სათამაშო იარაღებზე იყო საუბარი. მე მგონი ხლა ამხრივ ასე არ ვიცი მე ასეთი დონე პროპაგანდისა რომელიც ჩვენ ვიხილეთ გუშინ NGO-ების და რადიკალური ოპოზიციის მხრიდან სოციალურ ქსელში რომ ასე არასერიოზულად აქციონ საკითხი რომელიც საკმაოდ სერიოზული არის. არ ვიცი მე მგონი აჩვენებს საერთო ჯამში თუ რამდენად მოტივირებული არიან სიყალბის გავრცელებისკენ და მოტივირებული არიან რომ მათ შორის ხანდახან ზოგიერთმა არ მიიღოს რეალობა. ანუ კიდევ ერთხელ შეანსაკუთრებს სამინისტრომ საფუძველი დაკავების განაცხადა რაც იყო ასევე გამოძიება მიდის და დამატებით დეტალები შეანსაკუთრებს სამინისტრო შეგვატყობინებს რაც იქნება. კი, რაც შეეხება ამ 6 ადამიანს, ვინც დააკავეს, ჩვენ ნახეთ მათ შორის ვიდეო ჩანაწერებიც იყო, რომელიც ეს არიან ადამიანები, რომელიც უშუალო ძალადობდნენ პოლიციელების მიმართ, ან აზიანებდნენ ქონებას. მათ შორის ეს არის უბრალოდ ქონების დაზიანება, ხედავით სათვალთვალო კამერების დაზიანება ხდებოდა, რასაც თავისთავად არ აქვს მხოლოდ ქონების დაზიანების მიზანი, რამედ მიზანი იყო, რომ შემდეგ მათი დანაშაული დაფარული იყო და ასე ვთქვათ არ დაენახა, არ აღბეჭდილიყო ასე ვთქვათ ის ძალადობა, რომელიც მათ ქონდა. ნახეთ მათ შორის ამ 6-დან ერთი არის რუსეთის მოქალაქე. ასე რომ ულოცავ ამ აქციის მონაწილეებს რუსი მოქალაქე აღმოჩნდა მათთან ერთად მოძალად. ეს თალკე საკითხი ალბათ უნდა ჩავეძიოთ, ვინ არის ეს ადამიანი, რომელიც ამ აქციებში იღებდა მონაწილეობას და არა მხოლოდ იღებდა მონაწილეობას რუსეთის მოქალაქე, არამედ იყო მოძალადე და ძალადობაში იღებდა მონაწილეობას. ასე რომ ულოცავ ამ ეგრეთ წოდებულ ანტირუსულ აქციას, რომელსაც შეუერთდნენ როგორც ჩანს რუსი მოქალაქეები. თავისთავად ჩვენ ველით რომ კიდევ ერთხელ ეს იყო უმძიმესი თავდასხმა საქართველოს პარლამენტზე. მე წუხვარ რომ დღევანდელ მომენტამდე არც ერთმა საელჩომ ეს თავდასხმა არ დაგმო, უფრო მეტი მე წეღავ ნახე განცხადება ერთ-ერთ საელჩოში, სადაც ასეთი სიტყვები ამოიწკითხე უკანონო დაკავებები. და ეს ძალიან ძიმე ბრალდება არის და ამ საელჩოს მოუწოდებ მე რომ დაფიქრდეს თავის განცხადებაზე, გადაამოწმოს და ჩაასწოროს რა ეძახიან უკანონო დაკავებას. გავიგეთ რომ ყველა საკითხთან დაკავშირებით რაც შენიშნები და მოწოდებები აქვს, მაგრამ არ მგონია მე რომ რომელიმე საელჩომ საქართველოს უნდა შეითავსოს სასამართლოს ფუნქცია და საქართველოს პოლიციას მიუთითოს რა არის კანონიერი და რა არის უკანონო. ასეთი შეცდომები ამ საელჩოებს არაერთხელ დაუშვიათ. ეს შეცდომები დაუშვეს 2019 წლის 20 ივნისს, როდესაც მაშინაც ამომდენ ეს იყო პოლიტიზირებული მართსაჯულება და 19 აპრილის შეთანხმებაში თავს მოგახვიეს და ჩაგვაწერინეს ჩვენი წინააღმდეგობის მიუხედავად დაჟინებით ითხოვდნენ რომ ყოფილიყო ამნისტია და რამდენიმე დღის წინ ნახეთ
რომ თურმე ყოფილა ეს თავდასმა საქართველოს პარლამენტზე და თურმე ყოფილა ეს დანაშაული ყველაფერი და ასე საელჩოების ჩარევებით მოხდა მართსაჯულებაში ჩარევა და ნახეთ იგივე შარშან მარტის აქციების დროს და სხვა აქციების დროს საელჩოები რატომა ჩქარობენ და განსაკუთრებით უნდა დაფიქრდნენ ვინაიდან მათი დაფინანსებული NGO-ები არიან ამ ძალადობრივი აქციების მონაწილეები და აქციების ძალადობრივ ფაზაში გადამყვანები და გაიხსენეთ ვინ მოუწოდებდა სცენიდან მშვიდობიან აქციის მონაწილეებს, რომ მომხდარ იყო ბლოკირება პარლამენტის, რაც არის კანონდარღვევა თავისთავად, და ამ ბლოკირებას რომ მოყვება შემდეგ პოლიციასთან კონტაქტი და შემდეგ რომ ნახეთ რომ ძალადობაზე გადავიდა ეს აქციის წარმომადგენლები, ეს ხომ გათვლადი იყო ამ NGO-ს წარმომადგენლებისთვის. და კაი, პირველ ჯერზე ვერ გათვალეს, მეორე დღეს ხო იცოდნენ მათ მოწოდებას ასეთი ქმედებისთვის ძალადობა მოყვებოდა აქციის წარმომადგენლებს. ასე რომ ამ საელჩოებს და დონორებს მოუწოდებდნენ. ნაცვლად იმისა, რომ თავს დაესხნენ საქართველოს პოლიციას, და ისაუბრონ უკანონო დაკავებაზე, რაც არის თავდასხმა ქართულ მართლმსაჯულებაზე, ქართულ პოლიციაზე, ნაცვლად ამისა ჩახედონ ვიდეოებს და აქციის მონაწილეებში ვინ ამოიცნონ საკუთარი NGO-ები და მათ ელაპარაკონ, რატომ გადააქციეს მშვიდობიანი აქციები ძალადობრივად. იმიტომ რომ ესე არ გამოვა, რომ პასუხისმგებლობას გაექცნენ დონორები. მათი პასუხისმგებლობა არის ზუსტად, როდესაც მათი NGO-ები მშვიდობიან აქციას აქცევენ ძალადობრივად. ზუსტად მათი პასუხისმგებლობა არის, იმიტომ რომ ერთი მათი დაფინანსებით მოქმედებენ, მეორე მერე მშვიდობიანს რო ეძახიან ამ აქციას კიდევ უფრო ახალისებენ, რომ გაიმეორონ იგივე ქმედებები და ზუსტად ეს ქონდა ჩვენ ახლა ამ დღეებში ძალადობრივი ქმედებები, რომელსაც უწოდეს მშვიდობიანი და შემდეგ კიდევ უფრო მეტად დაუმატეს მეორე დღეს და პარლამენტის შტურმსაწყობდნენ ეს აქციის ეს წარმომადგენლები. მიზანი ამის გამო გასაკვირი არის, რამე სხვა საკეთებს ნაციონალური მოძრაობა ბოლო 12 წელი არის, არის ყოველ ჯერზე მცდელობა რაიმე თემები მოძებნონ იმისთვის, რომ ძალადობრივად ჩაიგდნენ ხალხში ძალაუფლება. ერთ-ერთი მიზანი ერთადერთია. თემა სიამბლეში თქვენ გონიათ აინტერესებთ მათ გამჭვირვალობა, არგამჭვირვალობის საკეთ, რაიმე შინაარსის თემა აინტერესებთ, არაფერი. ერთადერთი, რაზეც მათ ლოკატორები აქვთ მომართული, არის რა არის თემა, რომელთაც შეიძლება საზოგადოება გაღიზიანდეს, სადაც უცხოეთიდანაც რაღაცები იქნება და შემდეგ ამაზე ამუღრიონ წყალი და ძალადობრივ ჩაიგდონ ხელში ის ხელისუფლება, რომელსაც ხალხი მათ არ აძლევს. 12 წელია ხალხს უჭირავს თავისი ხელისუფლება, ძალაუფლება და ცდილობს რომ ნაციონალურ მოძრაობას რაიმენაირად არ ჩაუგდოს ეს ხელში და 12 წელია თავისი გარემ ფარველების დახმარებით ნაციონალურ მოძრაობას ცდილობს რომ ხვდება რომ არჩევნებით ვერ მოვა ხელისუფლებაში, ამიტომ ცდილობს რაიმენაირად ისე არის სიტუაცია რომ იქნებ მოაწყონ ძალადობრივი სცენარი, გაიმეორონ და მოვიდნენ ხელისუფლებაში. რაც შეეხება აკერმანი გამახსენდა მკითხეთ, აქ საკითხი არ არის ვინ არის ცოცხალი და ვინ არ არის, აქ საკითხი არის მეთოდებში, რომლის მეთოდებითაც მედის პირდაპირ ტრენინგი ტარდებოდა საქართველოში, მათ შორის ნახეთ თქვენ კანვასის მიერ ჩატარებული ტრენინგები, რომელიც USAID-ის მიერ ფინანსდებოდა, სადაც პირდაპირ სცენარებს ულაგებდნენ რა ხდებოდა სხვა ქვეყანაში, როგორ უნდა მიიყვანონ ესე თქვა ძალის გამოყენებამდე პოლიცია, შემდეგ როგორ უნდა მოხდეს ამისი აღბეჭდა, ვიზუალის დადგმა და ასე შემდეგ. ეს ყველა სცენარი უკვე გავლილი და დატრენინგებული არიან და ხედავთ ახლა შემთხვევით მოსდის თავში ვიღაცას რომ ფორტეპიანოზე უკრას და ქორწილიდან მივიდეს აქციაზე, შემთხვევით დაემთხვა ეს ყველაფერი რომ მაიდანზეც ასე მოხდა და ჩვენთანაც ასე მოხდა. შემთხვევით ხო ეს არ ხდება ყველაფერი. მე ვიკითხოთ კობახიძის დაკავშირებით, რამდენიმე მიმართულებით მაინტერესებს. იქ საუბარი იყო ბერბიჭაშვილთან დაკავშირებით, ახალგაზრდების შეადარა თუ არა ქართულ მაოცებას ბერბიჭაშვილს, ეს ნაწილი მაინტერესებს. და საუბრები რომშვილები და საუბრობს ამერიკა მიმართებით, რომ ეს იყო სამარცხვი ნაწარმი, რომელიც გამოქვეყნდა პრემიერ კობახიძის მხრიდან, მათ შორის ასე ვიკითხოთ აი ბიზნესთან დაკავშირებით, რა გვევა ჩაატარა ქართულ მაოცებამ და რა გვევის მიხედვით დაადგინეს, რომ ქართულებს ამომრჩევლებს. რაც შეეხება ქალბატონ სალომეს განცხადებას, ნუ არ დავაკომენტირებ. ქალბატონ სალომეს თავისი გზა არჩეული აქვს, ეს არის
ის გზა, რომელიც საქართველოს ქართული ხალხის ინტერესების საწინააღმდეგო გზა არის, ეპიტეტებს არ გამოვიყენებ, ამიტომ ამას ნაკლებით მნიშვნელობა მით უმეტეს, რომ საქართველოს პარლამენტის უმრავლესობის და შესაბამისად საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის მხრიდან მას გამოცხადებული აქვს იმპიჩმენტი. რაც შეეხება შედარებას, ეს არის ზუსტი შედარება და მათ შორის რატომ არის ეს ზუსტი შედარება. დღეს არის ცდელობა რაღაც ეიჯიზმისა, რომ თითქოს ვიღაც რომელიღაც ასაკის ადამიანს მეტი ეთქმის და რომელიღაც ასაკის ადამიანს ნაკლები ეთქმის. ეს შეულებრივი ეიჯიზმი არის. როგორც შეიძლება ასაკოვანი ადამიანის მიმართ მიხეილ სააკაშვილის ნაციონალურ მოძრაობას რაც ჰქონდა, როდესაც ასაკოვან ადამიანებს გახსოვთ თქვენ ჩარეცხეს ფაქტობრივად გარკვეული ასაკის მიღმა ადამიანები და ეს იყო ეიჯიზმი, ისეთივე ნაციონალურ მოძრაობის გამოგონილია ახლა ესეც ეიჯიზმი გამოყენებული აქვს სხვა მხრივ, ასე ვთქვათ, რომ გარკვეული ასაკის თუ რაღაც პერიოდში დაბადებულ ადამიანებს რატომღაც ამ ქვეყანაში მეტი უნდა ეთქმოდეს ვიდრე სხვებს. ეს ქვეყანა ყველასია. ეს ქვეყანა უფროსის და უმცროსისაც არის, ქალისაც და კაცისაც არის. ყველასია ეს ქვეყანა და ყველას ეთქმის სიტყვა. ყველას აქვს ერთი ხმა. ეს უნდა ვიცოდეთ ყველამ. ეს არის დემოკრატია. ყველას აქვს ერთი ხმა. და მათ შორის ახლა აქციებზე როცა საუბრობენ და თავად რომ 10-20000 ადამიანი იყო პიკში, 200000 ადამიანი მოვიდა 29 აპრილს, ზუსტად ამ იდეების ხარდასაჭერად და იმათი ხმა არ არის, თუ რანაირად ზომავენ, ასაკით ზომავენ, სქესით ზომავენ, თვალისფერით ზომავენ, თუ რა სხვა რა მიდგომები აქვთ კიდე, ეიჯისტური თუ ფაშისტური, არ ვიცი მე, ოდესაც უყურებენ ასეთ საზომებს. ამიტომ თავარი სათქმელი ზუსტად ეს არის. აქ საამაყო ან სათქმელი ან ხაზგასასმელი ასაკი კი არ არის. თავი არის შინაარსი, არა ფორმა, არამედ შიგთავსი. ფორმა ზოგი ახალგაზრდა, ზოგი ასაკოვანი, ზოგი ახალგაზრდურად გამოიყურება ასაკოვანი და ზოგი ახალგაზრდა ასაკოვნად გამოიყურება. ფორმა ხო არ არის თავი. თავი ხო ყოველთვის შინაარსია. და შინაარსი არის მარტივი. კითხვა არის მარტივი. რა არის ამ კანონში ისეთი, რაც არის მიუღებელი? რა არის ამ კანონში ისეთი, რაც არის ქართული ხალხის ინტერესების საწინააღმდეგო? კანონი, რომელიც თითოეულ ამ ახალგაზრდას, ზუსტად ყველა თუ კი ახალგაზრდობაზე საუბრობ, ზუსტად მათ ინტერესში არის ეს. ეს კანონი შეეხება სინამდვილეში, ეს კანონი შეეხება იმას, რომ ადამიანმა რაც შეიძლება მეტი იცოდეს, მეტი ინფორმაცია ქონდეს, როგორც მოქალაქეს. და რა თქმა უნდა, თუ კი რაიმე ინტერესი, თუ კი არსებობს ახალგაზრდაში ინტერესი ცოდნის და ზუსტად მათ უზღუდავენ ხა სინამდვილეში, მათ უკან მდგომი რუხი კარდინალები, შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, რომ არ გინდა თქვენ აღჭირდებათ ინფორმაცია, მე თქვენ ახლა მოგცემ სლოგანს, არა რუსულ კანონს, აი ამ სამ სიტყვას გაიმეორებთ და ჩაგეხუტებით სუყვალანი, დაგიფენთ წითელ ხალიჩებს, გაჩვენებთ სხვადასხვა უცხოურ მედიაში, #გიკრავთ და შეგაქებთ. ოღონდ ეს სამი სიტყვა თქვით, ოღონდ ნუ დაფიქრდები. აი ეს არის სინამდვილეში მთავარი შინაარსი ამ კამპანიის, ოღონდ ნუ დაფიქრდები. არ გინდა ფიქრი, თქვენს ნაცვლად ჩვენ ვიფიქებთ. სინამდვილეში ეს არის. სინამდვილეში ეს არის. და ამიტომ მოწოდება არის შემდეგი: შევიდეთ შინაარში. შევიდეთ შინაარში. როგორც კი შინაარში შევდივართ და პარლამენტის სტომებსაც თქვენ ხო ადენეთ თვალყურს, სადაც კი შევდივართ შინაარში, იქვე არგუმენტები იწურება, არგუმენტები და ბოლოს აკვირდებით ხოლმე გადადიან მაგიდებზე ბრახუნზე. ზუსტად ისეთივე შეგზნება არის ყველგან. ან თქვენი აზრით ადამიანს რო უთხრათ რომ მოდი ვიმსჯელოთ, ეს არის შეურაცხყოფა? თქვენ თუ ეს გონიათ შეურაცხყოფა, მე არა, მე რას ვამბობ, იცით, თავი არსი ამ კამპანიისა არის, რომ ადამიანებს არ მისცენ საშუალება მსჯელობის. ჩვენ გვიკძალავენ საზოგადოებას, რომ ვიმსჯელოთ. სინამდვილეში ჩვენ ხო არც გვიმსჯელია ამ საკითხებზე სიღრმისეულად. ეს ხო ფაქტობრივად იყო ცანხრივი მცდელობა ქართული ოცნებისა, რომ ოპოზიცია რაიმენად დისკუსიაში შემოეყვანა. თქვენ გახსოვთ საჯარო თაცხადები, მათ შორის ოპოზიციის და NGO-ების წარმომადგენლები, რომ მათი მიზანი იყო არ შესულიყვნენ შინაარსობრივ მსჯელობაში, ვინაიდან ეს იყო ქართული ოცნების მინდორი, ველი, ასე თქვა, და იქ არ შევიდეთ, ვამბობთ, რუსული კანონი მორჩა. აი ამ სლოგანზე უნდა ვიაროთ და სწორედ ეს არის, თუ კი რაიმე უნდა მოუწოდოთ საქართველოს მოქალაქეებს, მიუხედავად მათი ასაკისა. არის ის, რომ ვიმსჯელოთ და რაც შეეხება შედარებებს, რა თქმა უნდა, ზუსტი შედარება არის იმ ხრივ, რომ ახალგაზრდობა არაფერს არ ნიშნავს თავისთავად. ეს არის მოცემულობა, რომელიც ესე გვაქვს ჩვენ, ის ასაკი გვაქვს, რომელიც გვაქვს, ეს ჩვენზე დამოკიდებული არ არის. მაგრამ ჩვენზე დამოკიდებული არის ის, თუ როგორ ვიმსჯელებთ და რას გავაკეთებთ. ეს არის ჩვენზე დამოკიდებული. ეს არის ეს და ეს გასწორება. ეს ხა
კომიტეტის თავმჯდომარე. კონკრეტულად მე გულისხმობ კომიტეტის თავმჯდომარეები, რომელთაც და განზრახული აქვთ ვიზიტი 13-14 მაისს, ანუ ორშაბათი და სამშაბათი, ეს ის დღეებია, როდესაც მესამე მოსმენით განხილვა არის და მე მათ უთხარი, რომ გამომდინარე წინა გამოცდილებიდან არის მოლოდინი, რომ მათ შორის იყოს ძალადობრივი ხასიათის აქციები და ეს არ არის ის მომენტი, როდესაც თქვათ ესეთი დელეგაცია თან შესაძლებელი არის საგნობრივი მსჯელობა. მინდა ხედავთ ჩვენ ოპოზიციის მიზანი არ არის საგნობრივი მსჯელობა, ამასთან დაკავშირებით. ამიტომ მე მათ შევთავაზე კიდევაც, რომ ეს მიიღო მხედველობაში, ვინაიდან ოპოზიცია რა თქმა უნდა შეეცდება, რომ მათი აქ ყოფნა გამოიყენოს საკუთარი ძალადობრივი აქტივობებისთვის, ასე ვთქვათ, მათ შორის მადდასანახათან რაღაც ასე შემდეგ. ანუ კრიტიკა ისმინეთ, მე მგონი ეს ამდენი კვირა აკვირდებით, რომ არც კრიტიკა ჩვენთვის პრობლემა, იმიტომ სათქმელი ყველასთან გვაქვს და გარწმუნებთ. როგორც პარლამენტში, რასაც ხედავთ ხოლმე დებატების დროს, რომ შემდეგ არგუმენტი არ აქვს და ვერ შედიან შინაარსობრივ მსჯელობაში, ზუსტად ისეთივე არის ჩვენი მსჯელობა ზოგიერთ უცხოელ პარტნიორთან ხოლმე, როდესაც შინაარსზე შევდივართ, იმის იქით უკვე ვეღარ არის მსჯელობა. ასე რომ არც კრიტიკაა პრობლემა, არც განცხადებაც, მე მგონი ხედავთ, ხა არის განცხადებები, მათ შორის ვინც ჩამოდიან მათი მხრიდანაც არის განცხადებები, ხა აქ პრობლემა არ არის, იმიტომ რომ განცხადებას ჩვენი საფასტო განცხადებას ხდება რა თქმა უნდა. რაც შეეხება ამას, ერთადერთი რამ, რაც შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებასთან, ეს არის ევროპის დემოკრატიის ფონდის მიერ საქართველოში ფულის ფარული ხარჯვა. და ამაზე არაფერს, ამის შესაძლებლად არაფერს აკეთებს ევროკავშირი. მე რამდენჯერმე მქონდა ერთი წელი, ამაზე მქონდა საუბარი, მათ შორის ევროკომისიის წარმომადგენლებს, საელჩოებს, ელჩს, ყველას მივმართი ამასთან დაკავშირებით, რომ შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებებთან უცხო ქვეყანაში სპეცსამსახურების მეთოდით ფულის ფარული ხარჯვა, რადიკალური ოპოზიციის დაფინანსება და რადიკალური ჯგუფების დაფინანსება. ამ საკითხებზე რიგ მაღალი დონის წარმომადგენლებთან დახურულ კაცს მივაჩვენ თანხმდებით, რომ ევროპის დემოკრატიის ფონდის დაფინანსების, ასე ვთქვათ, პრინციპები ეწინააღმდეგება ამ ღირებულებებს ორი მიზეზის გამო: ერთი, რომ ის არის ფარული და არ საჯაროვდება, და მეორე, რომ შინაარშიც ჩვენ რამდენიმე შემთხვევაზე ქონდა მსჯელობა და შევთანხმდით იმაზე, რომ ნამდვილად ეს იყო გადაცდომა, ანუ უბრალოდ ეს იყო ისეთი ხარჯვა, რომელშიც იყო პოლიტიკური მიზნები ჩადებული შიგნით. და ერთ-ერთი ასეთი მაგალითი არის დროა, რომელიც არის პირდაპირი პოლიტიკური ფულად კონვერტირებული ვითომ დახმარების ფული. ამიტომ, რაც შეეხება ამ მოწოდებებს, რომ ჩვენ გვესმის ევროკავშირის წარმომადგენლობისგან, საელჩოებისგან თუ სხვა ქვეყნისგან ღირებულებებზე, თუ კი ღირებულებები მათთვის მართლაც ფასეულია, ის რაც ერთადერთი რაც ეწინააღმდეგება ამ მთლიან ისტორიაში ევროპულ ღირებულებებს, ეს არის ევროპის დემოკრატიის ფონდის მიერ საქართველოში ფულის ფარული ხარჯვა სპეცსამსახურების მეთოდებით, რაც უნდა შეწყდეს. და სამწუხაროდ ამის შეუძლია ევროკავშირს რომ გააკეთოს, და ამას ევროკავშირის სხვადასხვა სტრუქტურას, ხა არ ვიცი რომელს კონკრეტულად, მაგრამ შეუძლიათ ეს გააკეთონ, მაგრამ სამწუხაროდ ამჯობინებენ, რომ ქართული საზოგადოება მიიყვანონ აი ამ ისტერიამდე, ასე ვთქვათ, და ასე ვთქვათ, ქართული საზოგადოება აჩხუბონ ერთმანეთთან თითქოს, აი ასე მათ შორის იმით, რომ დაბრენდონ ეს კანონპროექტი, თითქოს ეს არის ანტიევროპული, და სინამდვილეში ნაცვლად იმისა, რომ 5 წუთი დახარჯონ და EED-ის ფონდის დაფინანსები გაასაჯაროს. რატო მალავენ EED-ის დაფინანსებას? არის მარტივი კითხვა, რომელსაც როგორც ჩანს, მარტივი პასუხი არ აქვს. და ზოგიერთ აქტორს ურჩევნია არიოს სიტუაცია საქართველოში, აირიოს სიტუაცია საქართველოში, ვიდრე ისო გასაჯაროვდეს თუ ვის და რას აფინანსებს და რატომ აფინანსებს ევროპის დემოკრატიის ფონდი და ამერიკის დემოკრატიის ნაციონალური ფონდი. ბატონო შავა, 45 წუთია ისმენ და
ჩემი კოლეგების მე დასხმობდით მის პროცესზე კითხვაზე, კრიტიკულ კითხვაზე პასუხი ვერ მომისმენთ თქვენი მხრიდან ერთი და იგივე პასუხები ქონდათ. თქვენ რომელი ბედიი დახართ? რა თქმა უნდა, სასაცილოა, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ 45 წუთი მისმენთ და პასუხი ვერ მოისმინეთ. რომელი ბედიი დახართ? კი ბატონო, გისმენთ. მე მაინტერესებს თქვენ საუბარი დაიწყეთ, რომ 5 წუთი დაფიქრებულიდნენ ეს ადამიანები. ქართული ოცნება რამდენი ხანი გვქონდა, რომ ერთი წლის შემდეგ რუსული კანონი ბავშვებს მოედანა ქვეყანაში გამოიწვია. ის პროცესები რა ხდება, მაშინ როდესაც ევროკავშირის კარი დაიღო ჩვენი ქვეყნისთვის და ევროპელი ლიდერები მოგიწოდებენ, რომ უკან გაიწვიოთ აღნიშნული კანონი. უპირველეს ყოვლისა, საქართველოს პარლამენტი იღებს ქართულ კანონებს. თქვენ როგორც საქართველოს მოქალაქე, არ უნდა მიაყენოთ შეურაცხყოფა საქართველოს პარლამენტს და ეძახოთ ეპიტეტები სხვადასხვა ქვეყნის, რომ რაღაც არის რუსული, რაღაც არის ამერიკული და რაღაცა ევროპული. საქართველოს პარლამენტი არ იღებს არც რუსულს, არც ევროპულს, არც ამერიკულს. საქართველოს პარლამენტი იღებს ქართულ კანონებს. იმ კანონებს, რომელიც შედის საქართველოს მოსახლეობის ინტერესებში. აი ეს არის იდეა და ფორმულა ჩვენი დემოკრატიისა. მეორე, ჩვენ ფიქრობდით ერთი წელი. 5 წუთზე ცოტა მეტი გამოდის, ხო? მე მგონი ერთი წელი. მე პირადად და არაერთხელ მითქვამს, თქონდა აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ახლა მოუყევი, პასუხად ვერ მიიღეთ, მაგრამ შემიძლია გავიმეორო, ან მითხარით, რომელი ფორმულირება იქნება თქვენთვის კარგი და იმ ფორმულაში მოვაქცევ ჩემ პასუხს. ჩემ პასუხს ერთი წელი, ეს ხო გაგმაყობთ, ერთი წელი ფიქრობდით და არა მხოლოდ ფიქრობდით, მსჯელობდით. ყოველი ჩემი შეხვედრა ელჩებთან იქნებოდა ეს შიგნით ჩემი ვიზიტების დროს, სადაც თემატურად ეს შეიძლება გაჟღერებული ყოფილიყო, ყოველთვის მქონდა მე ეს საკითხი. როგორც ელჩებთან, ისე არასამთავრობო ორგანიზაციებთან. და თქვენ იცით, რომ რამდენიმე კონფერენცია ჩავატარეთ აღმოსავლეთ პარტნიორების ფორუმთან დაკავშირებით და ყოველ ჯერზე, როგორც ეს საკითხი იყო, და ყოველ ჯერზე ჩემი სათქმელი იყო, რომ სამწუხაროდ მიდის აი ამ მათ შორის ესეთი დონორების ხვიდან, ეს მაგალითად მოყავს ხოლმე ეს ორი, იმიტომ რომ ცნობილი მაგალითი არის და აღარ მომატებ, თორე სხვა მაგალითებიც არის და არა მხოლოდ აქ ევროპულ და ამერიკულებს არ გულის, ხო უყურეთ, გეტყვით ატომაც. და არა მხოლოდ ევროპული და ამერიკული ფონდები, სხვა ინტერესებიც არის და ყოველას არ ვასახელებთ, ხომ? და ყოველ ჯერზე, როგორც საელჩოებს, დონორებს, უცხოელ აქტორებს, ისე NGO-ებს თავად, ვეუბნებოდი, რომ თქვენ თავად აიღეთ პასუხისგებლობა, ინიციატივა თქვენ ხელში და შექმნით სისტემა, რომლითაც გახდით საჯაროდ მოქალაქეებისთვის, თქვენთვის, როგორც მედიისთვის, გახდით საჯაროდ, ვისგან იღებთ ფულს, სად ხარჯავთ ფულს. აი ეს არის ხომ მთელი იდეა ამ ყველაფრისა. ერთი წელი ყოველი შეხვედრა, ყოველ შეხვედრის ნაწილი ეძღვნებოდა ხოლმე ამ საკითხს. სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ დაპირება იყო, მათ შორის ზოგიერთი ფონდის ხვიდან, ამ შემთხვევაში ამერიკის დემოკრატის ეროვნული ნაციონალური ფონდის ხვიდან, დაპირება იყო, რომ მოგვაწვდიდნენ, გაასაჯეროებდნენ, მაგრამ შემდეგ იკარგებოდა ეს რაღაცას ბიუროკრატიებში, მივიწყებული ხდებოდა ეს ყველაფერი. ამიტომაც ჩვენ არათუ 5-10 ან 15 წუთი ვიფიქრეთ, ერთი წელი ვფიქრობდით და ერთი წელი ეს პრობლემა არ აღმოიფხვრა. ეს არის პრობლემა. როდესაც თქვენს ქვეყანაში უცხო ფული იხარჯება ორგანიზაციებზე და ის ფულის მხარჯველი თუ დამფინანსებელი თქვენ იმ პატივსაც არ გდებთ, რომ გითხრათ ვის აფინანსებს, რატო აფინანსებს, აი თქვენ პირადად მოქალაქეს არაფრად არ გაგდებთ და არ გეუბნებათ რა ფული შემოდის და რატო ხარჯავს და გეუბნებათ, იცით რა, ეს მე თქვენი მე გეტყვით, გიპასუხებთ, აი რახან შინაარსობრივი გინდათ, კი ბატონო, სიამოვნებით. აი უყურეთ, რას გეუბნებათ, ხო რას მოვისმინეთ ახლა ამის წინ, მათ შორის ნედის ხელმძღვანელის გაცხადება, რომ ქართველო ხალხო, თქვენთვის ვაკეთეთ, თქვენი სიკეთვის, აი თქვენ გელაპარაკათ ფაქტობრივად ეს ფონდები, გელაპარაკებიან, თქვენ გეუბნებიან, რომ ჩვენ შემოვდივართ თქვენი სიკეთისთვის. ოღონდ ნუ მკითხავ მე, როგორ რას ვაკეთებ? არ დაინტერესდე ფულს რაში ვხარჯავ? ეს შენ არ გეხება, შენ საქმე არ არის. მე როგორ ვხარჯავ ფულს, ვიზე ვხარჯავ, რას ვაკეთებ? შენ დაჯექი, მე გავაკეთებ და ეს შენთვის იქნება კარგი. თქვენ ხო ხართ საქართველოს მოქალაქე. აი ესეთ დამოკიდებულება თქვენს მიმართ. რაიმე პატრიოტულ ნოტებს ცოტათი ხო არა იმაშვება, არ ძრავს იმას, რომ როგორ არის ეს, რომ უცხოური ორგანიზაცია შემოდის და თან ეხა ამხელა უკვე აჟიოტაჟია, ხო, ატეხილი. უკვე რამდენიმე კვირა არის. გამოსულიყო ან ერთი მეორე ელჩი ან დონორი, თუმცა ეთქვა, რომ ხალხო, ამის გამო ნერვიულობთ, ჩვენ თვითონ გავასაჯეროთ ყველაფერს. გამოსულიყო ეს NGO-ები და ეთქვათ, რომ ხალხო, ხა ჩვენს გამო თუ ეს ყველაფერი, რატო ნერვიულობთ? რატო არის ეს სიძულვილი? გავასაჯეროთ ყველაფერს. რატომ არც ერთმა არ თქვა, არც ერთმა არ აიღო ეს პასუხისგებლობა, რომ ამას გააკეთებენ? რატომ
პასუხილს სინამდვილეში ხელისგულს ზედებს. იმიტომ როგორც ჩანს დასამალი არის ბევრი. აი როგორც დროას დაფინანსება იყო დასამალი და ზუსტად მალავდა ეს იიდი. როგორც იიდი მალავდა რომ ჯარიმებს ის ფულს მათი ბიუჯეტიდან იხდიდნენ, ამას მალავდა იიდი და შემდეგ შემთხვევით გავიგეთ, როგორც გახსოვთ ერთ-ერთ NGO-მ რომ შემდეგ გამოაჩინა მათი ლოგო. აი ესე მალავენ დაფინანსებებს პარტიების, რადიკალური ჯგუფების მოლოტოვის კოქტეილის კამპანიას უაფინანსებდნენ სირცხვილიას მეშვეობით. ამიტომ მოდით ასე შეხედეთ. თქვენ ხართ ამ ქვეყნის მოქალაქე უპირველეს ყოვლისა. თქვენ არ ხართ სხვა ქვეყნის მოქალაქე. თქვენთვის ერთადერთი დროშა არის, ეს არის ქართული დროშა. და როდესაც თქვენ ქვეყანაში შემოდის უცხო დამფინანსებელი და თქვენ პირადად გეუბნება რომ შენ არავინ გეკითხება მე რაში დავხარჯავ ფულს, მე აქ ფულს დავხარჯავ და ეს სარგებელი მოგივა შენ თავის თავად, აი ზუსტად ამას ამბობს, ზუსტად ამას ამბობს გეუბნება დღეს ევროპის დემოკრატიის ფონდი, რომელსაც ჩვენ მოუწოდეთ გაასაჯეროს და ამბობენ არა, არ გავასაჯეროთ, იმიტომ რომ თქვენ პირადად ეს არ უნდა იცოდეთ და რაც მეკითხებოდი კიდე მეორე. პირდაპირ ეთერში ვუსმედით პარლამენტის თავმჯდომარეს შალვა პაპუაშვილმა ისაუბრა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, უპასუხა ჟურნალისტების შეკითხვებს. პრემიერ-მინისტრი ერთ კონკრეტულ მაგალითზე დაყრდნობით ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს საზოგადებს და ახალგაზრდებს ღია წერილით მიმართავს ირაკლი კობახიძე გამჭვირვალობის კანონ პროექტის განხილვის პარალელურად ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს აანალიზებს. გამჭვირვალობის შესახებ კანონის განხილვის დაწყების მომენტიდან თბილისში იმართება საპროტესტო აქციები, რომლებშიც სტაბილურად 10000-მდე ადამიანი მონაწილეობს. ნაცმოძრაობის კუთვნილი ტელევიზიები აქცენტს აკეთებენ ამ ადამიანების დიდი ნაწილის ახალგაზრდულ ასაკზე, ასევე მათ გულწრფელობაზე და ატრიალებენ დალაგებულ მესიჯს, რომ ხელისუფლება გულწრფელ ახალგაზრდებს არ უსმენს. ბევრს არ ვისაუბრებ იმაზე, რომ აქციებში სტაბილურად მონაწილე ახალგაზრდების დიდი ნაწილი სრულიად არა გულწრფელი ახალგაზრდა ნაციონალები არიან. ესენია ნაცმოძრაობის გვარამია მელიას, გახარიას და ხაზარაძის ახალგაზრდული ორგანიზაციები, რომლებიც ათეულობით მოძალადე ახალგაზრდა საერთიანებს. ხაზარაძე აფინანსებს მოძრაობა ჯენზისაც, რომლის ლიდერიც ჯენზის ასაკს მკვეთრად არის გადაცილებული. აქციებზე აქტიურობენ კეზერაშვილის და უცხოელი დონორების მიერ შავი და გაუმჭვირვალე ფულით დაფინანსებული ძალადობრივი ახალგაზრდული ორგანიზაციები: სირცხვილია, ფრანკლინის კლუბი, მომავლის აკადემია, სტუდენტები, ევროპული მომავლისთვის, მოძრაობა თავისუფლებისთვის, ჯიუტი, ტალღა, ნაბიჯი, წერტილი და ფიონი, რომლებიც 200-მდე აქტივისტს რეგულარულად უყრიან თავს და უშუალო პარტიულ აქტივთან ერთად მოძალადე ახალგაზრდების ძირითად ბირთვს შეადგენენ. ამ არაგულწრფელ ახალგაზრდებთან ერთად, რა თქმა უნდა, აქციებში მონაწილეობენ გულწრფელი ახალგაზრდებიც, რომლებსაც ჯერათ, რომ აქციაზე დგომით კარგ და მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. ერთ-ერთი ასეთი ჩემი ნაცნობი გულწრფელი ახალგაზრდის პროტესტები ხშირად ხვდება Facebook-ში და შევეცადე მივყოლოდი მის ლოგიკას. ეს ახალგაზრდა დღეს 25-27 წლის იქნება. 2020 წლიდან ის რევოლუციის ორივე მცდელობას აქტიურად უჭერდა მხარს და ალბათ არც ერთი ოპოზიციური აქცია არ გამოუტოვებია. 2020 წელს მან ხმა მისცა ნაციონალებს. იმდეჯერ აქვს Facebook-ში დაწერილი, რომ ნაცია არ არის, სავარაუდოდ პარტია ნაცმოძრაობისთვის ხმის მიცემის თავის თავთანაც მოერიდებოდა, თუმცა მის Facebook აქტივობას თუ დავაკვირდებით, აშკარაა, რომ 2020 წელს მან ნაცმოძრაობის ორი დანაყოფიდან ერთ-ერთი ევროპული საქართველოს ლელო შემოხაზა. ეს ახალგაზრდა არჩევნების ღამეს აღშფოთდა, როცა მთავარი არხისგან შეიტყო, რომ ცესკომ არჩევნების შედეგები დაგვიანებით გამოაქვეყნა და ერთ-ერთი პირველი გავიდა ნაცების აქციაზე, რომელიც ცესკოში შეჭრის მცდელობით დასრულდა. მართალია, ცესკოში შეჭრა თვითონ არ უცდია, მაგრამ ამ ყველაფერს აქციაზე დგომით ამაგრებდა. ეს ახალგაზრდა კიდევ უფრო აღშფოთდა, როცა მთავარი არხის მიერ გაჟღერებული ბრალდება NGO-ებისგან მოისმინა. მართალია, რამდენიმე თვის შემდეგ გაიგო, რომ ერთმაც და მეორემაც მოატყუა და სინამდვილეში ცესკომ შედეგები სტანდარტულ დროს გამოაქვეყნა, მაგრამ მთავარი არხისა და NGO-ებისთვის საყვედურის დაპოსტვა აზრადაც არ გაუვლია. ასეთია ნაციონალების ბუნება. მისთვის ნაცისგან, NGO-სგან და მთავარი არხისგან მოსმენილი ტყუილიც კი წმინდაა. ეს გულწრფელი ახალგაზრდა მაშინაც აღშფოთდა, როცა ცესკოს შედეგები NGO-ს პარალელური ხმის დათვლას აცდა, თუმცა აღშფოთება იმაზე აღარ გამოუხატავს, როცა ამ NGO-მ ხუთი კვირის დაგვიანებით თავადვე აღიარა, რომ სწორედ მისი პარალელური დათვლა აცდა ცესკოს შედეგებს და არა პირიქით. მოკლედ, ამ გულწრფელმა ახალგაზრდამ არჩევნები Facebook-ზე გაყალბებულად გამოაცხადა და თამარ ჟვანიას, მსოფლიოს მთავარი გამყალბებლის ტიტული, თამამად მიანიჭა. რამდენიმე თვეში ამ ახალგაზრდას ბოდიში აღარ მოუხდია, როდესაც ეს მსოფლიოს მთავარი გამყალბებელი, თამარ ჟვანია, ამერიკელებმა ერთ-ერთ ქვეყანაში თავიანთი
მთავარი საარჩევნო ორგანიზაციის ხელმძღვანელად დანიშნეს. ჩვენი გულწრფელი ახალგაზრდა 2021 წელს აქტიურად ითხოვდა ხელისუფლების მიერ მიშელის შეთანხმების ხელმოწერას, თუმცა ის საერთოდ არ აღშფოთებულა, როცა ნაცმოძრაობამ და ევროპულმა საქართველომ ამ შეთანხმებას ხელი არ მოაწერეს და საქართველოში ჩამოსულ მიშელთან მისვლაც კი არ იკადრეს. სამაგიეროდ გაგულისდა, როდესაც ნაცების ხელმოწერის 100 დღიანი უშედეგო ლოდინის შემდეგ ეს შეთანხმება ქართულმა უცნებამ ანულირებულად გამოაცხადა. მოკლედ, ჩემი ნაცნობი გულწრფელი ახალგაზრდის პირველი რევოლუციური მცდელობა იმით დასრულდა, რომ თვითმმართველობის არჩევნებში მან ისევ ნაცმოძრაობის ერთ-ერთ დანაყოფს ხაზარაძეს ან გახარიას მისახმა, თუმცა ქართულმა უცნებამ ხმების 57% მიიღო და რიგარეშე საპარლამენტო არჩევნების იდეაც წარსულს ჩაბარდა. 2021 წლის ნოემბრიდან 2022 წლის თებერვლის ბოლომდე ამ ახალგაზრდის ფეისბუქ აქტივობა ექსკლუზიურად სააგაშვილის შიმშილობას და გათავისუფლებას უკავშირდებოდა. როგორც ყველა კლასიკური ფსევდოშუაშისტი, ისიც წერდა, რომ ახლა სააგაშვილის წარსულის გარჩევის დრო არ იყო და მხოლოდ მისი სიცოცხლის გადარჩენაზე უნდა გვეფიქრა. ამ გულწრფელ ახალგაზრდას მოგვიანებით ოდნავი გულის წყვეტაც კი არ გამოუხატავს, როცა სააგაშვილმა 2 წლის თავზე გადაწყვიტა, რომ აღარ კვდებოდა და სიმუდანტობა პრინციპულად შეწყვიტა. მრავალი დაშვებული შეცდომის მიუხედავად გულწრფელმა ახალგაზრდამ საკუთარი ანალიტიკური უნარების კიდევ ერთხელ მყარად ირწმუნა, როდესაც უკრაინაში ომი დაიწყო. ომის პირველივე დღეს მან ვლადიმირ ზელენსკი ცივილიზებული სამყაროს ლიდერად და მსოფლიო გმირად გამოაცხადა. დღეს კი ხვდება ეს ახალგაზრდა, რომ მისი ანალიტიკური დასკვნების სიმართლისგან უკიდურესად შორს იყო, თუმცა შეცდომის აღიარება ერთხელაც არ უფიქრია. ამ ახალგაზრდის ფეისბუქს დღემდე ამშვენებს წარწერა „სლავა უკრაინე“ და ჩარჩო ევროკავშირისა და უკრაინის დროშებით, სადაც საქართველოს დროშისთვის ადგილი ვერ გამოიძებნა. 2022 წლის თებერვალში გულწრფელი ახალგაზრდა ერთ-ერთი პირველი გავიდა აქციებზე და პირველ რიგში რუსეთისთვის სანქციების დაწესება მოითხოვა. მან მყისიერად გააზიარა ლომჯარიას განცხადება სანქციების არ დაწესება მირჩევნია ბომბებისგან მიღებულმა ცეცხლმა დაგვწვასო. სანქციების დაწესების პირობებში საქართველოს ეკონომიკა რომ ჩამოიქცეოდა, ამაზე ახალგაზრდა პასუხს არა საკუთარ თავს, არამედ ისევ ხელისუფლებას მოსთხოვდა. ნაცისტვინი ასე ამოწყობილი: ხან ვერ ფიქრობს და ხან არ ფიქრობს. შემდეგ ამ ახალგაზრდამ საქართველოს მთავრობის ოფიციალური თანხმობით უკრაინაში მებრძოლი მოხალისეების გაგზავნაც მოითხოვა. მაშინაც კი არ დაუხევია უკან, როცა ბაიდენმა და ჯონსონმა თქვეს: უკრაინაში ჩვენგან მოხალისეების წასვლას რეკომენდაციას არ ვუწევთ, რადგან არ გვინდა ნატო რუსეთთან ომში ჩაებასო. მეტიც, ომისკენ ღიადაც იქაჩებოდა და გიგაურის განცხადება გააზიარა: რუსეთი უკრაინაში ომს აგებს, ყველა მიმართულებით ომს ვერ დაიწყებს და შესაძლებლობის ეს ფანჯარა უნდა გამოვიყენოთო. ეს ახალგაზრდა, რომელიც ზოგადად თავს ვალდებულად მიიჩნევს ყველაფერ რუსულზე გაღიზიანდეს, საერთოდ არ გაღიზიანდა, როდესაც კიდევ ერთმა მსოფლიო გმირმა დავით არახამიამ რუსთაველის გამზირზე გამართულ აქციაზე მას რუსულ ენაზე მიმართა. აქედან ჩანს, რომ ნაცი ყველაფერ რუსულზე კი არ ღიზიანდება, არამედ თავს იღიზიანებს. ასე იღიზიანებენ დღეს თავს რუსეთზე ნიკოლოს ეგრეთ წოდებული რაჭველი, ნინო ქათამაძე და სხვა ცნობილი ნაციონალები, რომლებიც 2019 წლამდე რუსეთში კონცერტზე მართავდნენ. ამ და სხვა ნაციონალებმა საკუთარ თავს დააჯერეს, რომ რუსეთი საქართველოს ტერიტორიების ოკუპანტი არა საქართველოს ტერიტორიების ოკუპირების შემდეგ, არამედ უკრაინის ტერიტორიების ოკუპირების შემდეგ გახდა. ასია ნაცისტვინი მოწყობილი: ხან ვერ ფიქრობს და ხან არ ფიქრობს. ამიტომ მისთვის რუსულზე გაღიზიანებაც შერჩევითია. 2022 წლის პირველ მარტს ჩვენი გულწრფელი ახალგაზრდა საერთოდ გადაირია, როდესაც სანქციების არ დაწესებისა და მებრძოლების არ გაგზავნის საბაბით მსოფლიო გმირმა ზელენსკიმ საქართველოდან ელჩი გაიწვია. მრცხვენია რომ ქართველი ვარ, ასე გამოეხმაურა ეს ახალგაზრდა ზელენსკის დემარშს. კითხვაც კი არ გასჩენია, რატომ უნდა გაეწვია ზელენსკის ელჩი საქართველოდან, როცა ომის დაწყებიდან წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში ელჩი ბელარუსიდანაც კი არ გაუძევია. არც დაფიქრდა, ხომ არ უკავშირდებოდა ეს ყველაფერი პოდოლიაკისა და დანილოვის პირდაპირ მოწოდებებს საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის შესახებ. იმაზე საერთოდ აღარაფერს ვამბობ, რომ პოდოლიაკისა და დანილოვის ამ განცხადებებზე ოდნავი პროტესტიც კი არ გამოუხატავს. გულწრფელი ახალგაზრდის ანალიტიკური ამბიციები წვერვალებს მისცდა, როდესაც დღისას რიგში ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის საკითხი დადგა. საზოგადოებას მრავლად გავუზიარეთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საქართველოს არაკეთილმოსურნეები და მეორე ფრონტის მსურველები კანდიდატის თემას შანტაჟისთვის იყენებდნენ. ყველას გავუზიარეთ ინფორმაცია ბაკურიანის შეხვედრის შესახებ, სადაც კოლექტიური ნაცმოძრაობა, პარტიები, NGO-ები და ტელევიზიები შეიკრიბნენ და დაგეგმეს, როგორ უნდა მოეწყოთ რევოლუცია, როდესაც ხასუსამ, როდესაც და არა თუ ივნისში კანდიდატის სტატუსს არ მოგვანიჭებდნენ.
ეს ჩვენი გულწრფელი ახალგაზრდა პირველი გავიდა აქციაზე, როდესაც კანდიდატის სტატუსი არ მოქცეს. მან ყველაფერზე პასუხისმგებლობა ხელისუფლებას დააკისრა და კითხვაც არ დაუსვამს იმაზე, თუ რატომ არ მიანიჭეს სტატუსი საქართველოს და მიანიჭეს მოლდოვას, რომელიც დსთ-ს წევრია. რუსეთთან სანქციებს თავადაც არ მიუერთდა და თუ კი რაიმეთი გამოირჩევა, კორუფცია და გაუმართავი სახელმწიფო ინსტიტუტებია. გულწრფელ ახალგაზრდას კითხვები მაშინაც არ გასჩენია, როდესაც ევროკომისიამ რამდენიმე თვეში ქულებით შეფასება გამოაქვეყნა და გაირკვა, რომ საქართველო კანდიდატ მოლდოვასაც და კანდიდატ ბოსნიასაც დიდი უპირატესობით უსწრებდა. გულწრფელმა ახალგაზრდამ მაშინ გააზიარა ნაციონალი პოლიტიკოსების, NGO-შნიკების და ჟურნალისტების განცხადებები იმის შესახებ, რომ სტატუსის ვერ მიღებით საქართველომ 14 მილიარდი ევრო დაკარგა და ქვეყანამ მყისიერი გამდიდრების შანსი გაუშვა ხელიდან. წელიწადნახევარში ეს გულწრფელი ახალგაზრდა საერთოდ არ გაბრაზებულა, როდესაც იმავე ადამიანებმა მას უთხრეს, რომ თურმე კანდიდატის სტატუსი არავითარი ფინანსურ-ეკონომიკური სარგებლის მომცემი არ ყოფილა. შუალედში ამ გულწრფელმა ახალგაზრდამ გააზიარა სხვადასხვა სტილის ნაციონალების არაერთი განცხადება იმის შესახებ, რომ ამ ხელისუფლების საქართველო ვერასდროს მიიღებდა კანდიდატის სტატუსს, თუმცა დღემდე ეს პოსტებიც კი არ დაუშლია. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი ქართული ოცნების პირობებში უკვე მიიღო. გასული წლის დეკემბერში ის არ მივიდა აქციებზე, სადაც ხელისუფლებამ და ევროკავშირის ელჩებმა კანდიდატის სტატუსი ერთად აღნიშნეთ. მოკლედ ამდენი შეცდომის მიუხედავად ეს ჩვენი გულწრფელი ახალგაზრდა დღესაც აქციაზე დგას. არც ქართული კანონი წაუკითხავს და მით უმეტეს არც რუსული, თუმცა აქვს რწმენა, რომ ქართული კანონი რუსულია. ხშირად აზიარებს ხოლმე ილიას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორების და NGO-შნიკების ვიდეოებს, სადაც ეს ადამიანები ათას წყვილს ამბობენ. ის კი ამ ყველაფერს არც ამოწმებს, რადგან მისთვის ილიას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორიც და NGO-შნიკიც ღმერთის სწორია, რომლის სიტყვასაც გადამოწმება საერთოდ არ სჭირდება. ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ეთერს ნათია სორდია განაგრძობს სტუმრებთან ერთად. ნახვამდის.